სიამოვნებით შევიპარებოდი ეგიგუს გარდერობში და ყველა ჩანთას გამოვზიდავდი, რადგან მართლა ენით აღუწერელი კოლექცია აქვს. მხოლოდ ხუთი ჩანთა როგორ უნდა გამოვარჩიო, არ ვიცი, მაგრამ დღეს ჩემ ტოპ ხუთეულს გაგაცნობთ. შეგახსენებთ, რომ Peggy Gou 24 აპრილს თბილისში დაუკრავს, რადიო სითიში გაიმართება ეს ლაივი და ბილეთების შეძენა ბილეთები ჯიზე შეგიძლიათ. ახლა დავუბრუნდეთ ჩანთებს. პირველ ადგილს იკავებს მწვანე ბირკინი. თქვენ ხვდებით, როგორი ქულ ადამიანი უნდა იყო, რომ მწვანე ბირკინი მოიხდინო? ან თუნდაც ლურჯი და ცისფერი. მე 1000%-ით ვერ მოვიხდენდი, მაგრამ პეგი დაბადებულია ასეთი თამამი ფერებისთვის. შემდეგ Chanel-ის bowling ჩანთები, აი სიგიჟემდე მომწონს ორივე ფერი, ამიტომ ერთს ვერ გამოვარჩევ. Chanel-ის კიდევ ულამაზესი ჯინსის და ოქროსფერი W ჩანთები აქვს, რომლებიც ამ სიაში არ მეტევა, ამიტომ ტოპ 10-ში გადავიყვანე. მესამე, ატიკოს პასეჯადა. ლურჯი, როგორც მიხვდით, ძალიან უყვარს, რადგან კიდევ შანელის, რაბანის, ლუი ვიტონის და ლოევეს ულამაზესი ლურჯი ჩანთები აქვს. ამიტომ ვაფასებ მის ერთგულებას ამ ფერის მიმართ. მეოთხე, ბოტეგას ტყავის ჯოდი. აი ასეთი განსხვავებული ჯოდი ბევრგან არ შემხვედრია, ისევე როგორც ასეთი განსხვავებული სარდინი. ორივე ულამაზესია. ბოტეგას კიდევ უამრავი სუპერ ჩანთა აქვს, მაგრამ ფიზიკურად არ მეტევა ტოპ ხუთში. და ბოლოს ალაიას თექილ ჩანთები, რომლებიც ასევე რამდენიმე ფერში აქვს. პეგის ყველა basic ჩანთის გამხიარულება შეუძლია, მართლა რაღაც ნიჭი აქვს ამ გოგოს, ამიტომ კიდევ ბევრ სხვა ჩანთასაც დავასახელებთ. ერთი სული მაქვს გავიგო თბილისში რომელ ჩანთებს წამოიღებს. ამიტომ ერთად დაველოდოთ 24 აპრილს და ვისაც ბილეთები ჯერ არ გიყიდიათ, ბილეთები ჯიზე შეძლებთ მათ შეძენას.